მოგესალმებით მეგობრებო. დილის 8 საათია და მივდივარ ავტომობილის მისაბმელი შესაძენად. ვიფიქრე რომ შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს მსგავსი ტიპის რამ აინტერესებდეს ან გჭირდებოდეთ, ამიტომ გადავწყვიტე ეს ყველაფერი თქვენთვის მეჩვენებია. მივდივართ დაახლოებით ასე 300 კილომეტრში იქედან საიდანაც მე ვცხოვრობ. ხედავთ რომ ნავიგაცია გვაჩვენებს 291 კილომეტრი გვაქვს, კიდევ იქ სავარაუდოდ ალბათ რაღაც გზა გადაკეტილი იქნება იქეთ აქეთ და მთლიანობაში ალბათ სადღაც 300 კილომეტრი გამოგვივა, იმედია მეტი არა. გვაჩვენებს რომ 3 საათსა და 21 წუთში ვიქნებით დანიშნულების ადგილზე. მოდით დრო რომ არ დავკარგო, მე დავიძრები, ხოლო გზა და გზა გეტყვით თუ რაზე მივდივართ, რატომ და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, დავიძარი უკვე, გზაში ვარ და როგორც გითხარით, მივდივარ ავტომობილის მისაბმელის საყიდლად. ხოლო კერძოდ კი ავტოტრანსპორტერის, როგორც მას გერმანიაში ეძახიან, ანუ ავტომობილების გადასაყვანი მისაბმელის სანახავად და იმედია საყიდლად. არსებობს უამრავი რაოდენობა გერმანიაში, მით უმეტეს ძალიან პოპულარულია გერმანიაში, ასე რომ ვთქვათ, მისაბმელის თემა და არსებობს უამრავი რაოდენობა სხვადასხვა ტიპის მისაბმელების, იმის მიხედვით თუ რომელი გესაჭიროებათ თქვენ, იქნება ეს როგორც მე მივდივარ ავტომობილების გადასაყვანი, თუ იახტების გადასაყვანი, ასევე ნავის პირადი ოჯახური გამოყენებისთვის, რაღაცეების ტრანსპორტირებისთვის, იქნება ეს ცემენტი, ქვიშა თუ რა ვიცი, აი უბრალოდ ნებისმიერი თქვენი კაპრიზის დასაკმაყოფილებად ნებისმიერი სურვილი, რაც თქვენ გაგაჩნიათ, შეგიძლიათ ამ ყველაფრისთვის შეიძინოთ გერმანიაში მისაბმელი. გვაქვს ახლა ორი კატეგორია, შეგვიძლია შევიძინოთ, მოვძებნოთ ნახმარი მისაბმელი და შეგვიძლია შევიძინოთ ახალი, რა თქმა უნდა. ვისაც აწყობს ფასები, ფასებს რაც შეეხება ავტომობილის ტრანსპორტირებისთვის, ავტომობილის მისაბმელის შეძენა, ახლის შესაძლებელია 3500 ევროდან ზემოთ, რა თქმა უნდა გააჩნია რა ფირმის არის, სხვადასხვა ტიპის არის, წონადობის მიხედვით არსებობს, რა თქმა უნდა 1500 ევროში შეგიძლიათ რაღაცა შეიძინოთ, რომელსაც მაგალითად 1000 კილოზე მეტის, ანუ 1 ტონიანი მანქანის გადაყვანა შეუძლია, მეტის არა და 1 ტონიანი რა უნდა იყოს, ხო, რაღაცა ძალიან პატარა მანქანა უნდა იყოს, როგორიც არის მაგალითად Smart-ი და ალბათ Honda Civic-ი ან რაღაცა მსგავსი, რომელიც არ იწონის მაგალითად 1 ტონაზე მეტს. ეს ჩემი შემთხვევაში ყოვლად მიუღებელი არის. მე ვეძებდი დაახლოებით 2 ტონა ნახევრიდან 2 ტონა და 700 კილოგრამის ფარგლებში მისაბმელს, ხოლო ამ შემთხვევაში რაზეც მივდივართ, ის იწონის მთლიანობაში ავტომობილიანად შეიძლება რომ იწონიდეს 2 ტონა ნახევარს, ანუ 2500 კილოგრამს. მთლიანი წონა არის მისაბმელის 570 კილოგრამი, რაზედაც მივდივართ და ანუ უხეშად რო ვთქვათ 600 კილოგრამი ვთქვათ დავამრგვალოთ და ანუ შეუძლია ტრანსპორტირება სადღაც ტონა 900-იანი მანქანის, ანუ ტონა 1900 კილოგრამი რო იყოს ავტომობილის წონა, ასეთი ავტომობილის ტრანსპორტირება შეუძლია და ჩემთვის ამ ეტაპზე მისაღები არის. ასევე რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება? ყურადღება უნდა გავამახვილოთ, როგორც გერმანიაში ავტომობილს აქვს საბუთები, ზუსტად ისე აქვს საბუთები მისაბმელსაც, ეგრეთ წოდებული ფარცოი გრიფი და ფარცოი შაინი. ასევე ტეკდათვალიერება ჭირდება მისაბმელს, როგორც ავტომობილს ისე უნდა კონდეს ტეკდათვალიერება გავლილი. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ გააფორმებთ მისაბმელს და ვერ იმოძრავებთ, ანუ მისი მეშვეობით. ასევე ესაჭიროება გერმანიაში ვინც აპირებთ მის გამოყენებას, როგორც მე გადასახადი არის გადასახდელი, შტოიერი, ეგრეთ წოდებული DGG ქართულად რო ვთქვათ,
თუ რამდენია გადასახდელი, ამასაც გეტყვით. ძალიან იოლი დასაცვლელია, ყოველ 200 კილოგრამზე გადასახდელი არის 7.46 евро. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით ამ მისაბმელზე, რაზეც ახლა მე მივდივარ, იწონის 2 ტონა ნახევარს და 2 ტონა ნახევარზე დაახლოებით, ასე რომ ვთქვათ, 95 евро იქნება წელიწადში შტოიერი გადასახდელი, ხოლო დაზღვევა არ არის ძვირი და წელიწადში მხოლოდ 30 евро იქნება ჩვეულებრივ ჰაფტლიხ ვერძიხერუნგზე გადასახდელი. ასევე უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა თქმა უნდა, საბურავების მდგომარეობას, რომ ძალიან ძველი არ იყოს პროტექტორის, ანუ პროფილი იყოს ნორმალურ მდგომარეობაში, დაზიანება არ კონდეს რაღაც, ასევე ეგრეთ წოდებული დაიქსელი მისაბმელი, რაც აქვს, ყველაფერი უნდა იყოს კარგ მდგომარეობაში, დამუხრუჭების დროს ავტომობილს არ უნდა ასკდებოდეს მთელი ძალით უკნიდან. რადგანაც ეს არის უკვე მუხრუჭებიანი მისაბმელი, რადგანაც დიდი წონის გადაადგილება უხდება მას. ასევე მუხრუჭების მდგომარეობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ვიზუალურ მდგომარეობას თუ როგორ მდგომარეობაში იმყოფება, არ უნდა იყოს რკინა და ეგრეთ წოდებული რამა განადგურებული და დაზიანებული. შუქები ყველაფერი უნდა ანათებდეს. კაბელი, გაყვანილობა, შტეკერები ნორმალურ მდგომარეობაში უნდა იყოს. მოკლედ ეს არის, ეხლა პირველად რისი თქვა შემიძლია, ხოლო თავი რომ არ მოგაბეზროთ, მოდით მივიდეთ. გავიაროთ ეს 300 კილომეტრი, სადაც მივდივართ და მას შემდეგ რაც ვნახავთ, თუ მოგვეწონება, იმედი მაქვს რომ მომეწონება და ვიყიდი. როდესაც წამოვიყვან, სადღაც გავჩერდეთ და გაჩვენებთ ყველაფერს, თუ რაზე უნდა გაამახვილოთ, ყურადღება და რას მიაქციოთ. თქვენი ყურადღება რაზე გაამახვილოთ, რომ თქვენ შემთხვევაში თუ თქვენ გადაწყვეტთ ყიდვას, რომ რაღაც ზედმეტი პრობლემები და თავისატკივარი არ გამოგიჩნდეთ, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ, გავაგრძელეთ გზა და ადგილზე ვნახავთ ყველაფერს. თითქმის უკვე მოვედით დანიშნულების ადგილას. დარჩენილი მაქვს მხოლოდ 2 კილომეტრი ნახევარი. ვიმყოფები ეხლა ჩეხეთის და გერმანიის საზღვართან. აქედან სულ რაღაც 180 კილომეტრია პრაღამდე. ერთი გაზის დაჭერით
2 საათში პრაღაში აღმოჩნდებით. ამინდს როგორც ხედავთ, არც თუ ისე სახარბიელო ამინდია, რაღაცის საყიდლად და დასათვალიერებლად -1 გრადუსი არის გარეთ, საკმაოდ ცივა ყინავს. ეს ცოტა ისეთი მეორე ხარისხოვანი გზა არის, როგორც ხედავთ, სოფლის, ამიტომ თოვლი დევს, მოყინულია, გაუწმენდავია ეს ადგილი. და რა ვიცი, პირადად ჩემთვის არც თუ ისე სასიამოვნოა ეხლა მისაბმელით აქ მოძრაობა. ავტომობილისთვის წესით არანაირ პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს, რადგანაც სულ ახალი ზამთრის საბურავები მაქვს. ავტომობილი 4x4-ზეა ეს მანქანა ტიგუანი და მისთვის არანაირ სირთულეს არ უნდა წარმოადგენდეს ეს თოვლი, მაგრამ მისაბმელით, რომელიც შენ საკუთრებაში არ იყო და არ ყავს გასინჯული როგორ მდგომარეობაში, არც თუ ისე სასიამოვნოა მოძრაობა ჩემთვის პირადად. აი ახლა მივიდეთ, ვნახოთ როგორც ტელეფონზე ვესაუბრე, თუ იგივე მდგომარეობაში იქნება, როგორც მან ამიღწერა და იმის მიხედვით უკვე გადავწყვეტ ადგილზე, ვიყიდი თუ არა. სავარაუდოდ ალბათ უკვე იმდენი კილომეტრი გამოვიარე, 300 კილომეტრი გამოვიარე, 300 ისე უკან უნდა გავიარო, 600 კილომეტრი უნდა გავიარო ამის გამო და სავარაუდოდ თუ რაღაც საშინელება არ იქნება, აუცილებლად ალბათ წამოვიყვან. მივიდეთ ახლა და დაახლოებით 200 მეტრი აი სოფლის დასაწყისში არის აქ. ჩვენებს ნავიგაცია. ესეც ასე მეგობრებო, შევიძინე ეს მისაბმელი ავტომობილის ტრანსპორტირებისთვის. იქ სადაც მივედით საყიდლად, სამწუხაროდი გარსად არ იყო ადგილი, თან მე თოვა დაიწყო, ძალიან ციო და აქაც ძალიან ცივა, მაგრამ მაინც იქ ვერ შევძელი გადაღება. თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს, სად ვიქნები? უკვე გავიარე ეს 600 კილომეტრი დღეს დილიდან, მოვიყვანე უკვე. როგორც ხედავთ, აგერ დგას მარილი და თოვლი და ყინვა იყო გზაზე. აქ არ არის ისე ძალიან ახლა ცივა, მაგრამ არ თოვს, როგორც ხედავთ, მთლიანად მარილშია და მოთხრილია მანქანა ღორს გავს. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ მისაბმელს, როგორც სურათებში ვნახე, როგორც ინტერნეტში ვნახე, როგორც ვესაუბრე იმ ადამიანს, ზუსტად ისეთი გამოდგა, არაფერი სხვა დანარჩენი ასე სიურპრიზი ასე რო ვთქვათ არ ყოფილა. ეს ჩასადებები იდება ამაში და მთლიანად შეგვიძლია ამაზე ზემოდან ვიაროთ, ანუ ეს იყოს დახურული. შეგიძლიათ უბრალოდ მოაშოროთ და საერთოდ არ იქნება ასე იმოძრავებთ ამის გარეშე. ამ ადამიანმა მითხრა რომ შემეძლო მასთან დამეტოვებია, თუ მე არ მჭირდებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის მე მაინც წამოვიღე ესენი, რადგანაც მე მჭირდება. ეხა ჭუჭყიანია ესა თქმა უნდა, მე ყველაფერს გავრეცხავ. ესენი აი მაგალითად რო ვისაც აინტერესებს, აი ასე იდება. ამაში აი ასე უბრალოდ ეჯდება, ეს წინა არის და აქ საერთოდ არ რჩება ადგილები, ამათ შორის ყველაფერი თავის ადგილზე ჯდება და მთლიანად არის დაფარული. ეს რისთვის გჭირდება? თუ მაგალითად რაღაცის გადატანა მოგიწევთ იქ რაღაც დიდი ნივთის
რაღაცას თუ შეიძენ სადმე მაღაზიაში და თქვენს ავტომობილში არ ეტევა საბარგულში, შეგიძლიათ ზემოდან დადოთ, დააბათ სპეციალური დამჭიმი რემნებით და იმოძრაოთ. ამიტომ წამოვიღე ესენი მე. სამწუხაროდ იმას დამაგრებული არ ქონდა, ესენი დახრეტილი არ იყო. მე მაქვს ასეთი გეგმა, რომ ამათ დავხრეტ მთლიანად, ესენიც დაიხრიტება და დამაგრდება ბოლტებით ზემოდან კაპიტალურად, რომ არსად არ გაიქცეს, არ იმოძრაოს და არ გქონდეს იმის შიში, რომ ავტობანზე სადღაც გაფრინდება. ეხლა ესენი მე ზემოდან კიდევ რაღაცეები მედო და მთლიანად მქონდა დაბმული დამჭიმი რემნებით, რამოდენიმე 3 თუ 4 რემნით მქონდა დაბმული, რომ არსად არ გაფრენილიყო. დანარჩენი ხა რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? ასე მისაბმელის შეძენის დროს, ასე რომ ვთქვათ, ნახმარი მისაბმელის შეძენის დროს. საბურავებს უნდა მიაქციოთ ყურადღება, თუ როგორ მდგომარეობაშია პროტექტორი, ამის პროტექტორი საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია. საბურავები არის 2017 წლის. ასე რომ ვთქვათ, დაახლოებით 4-5 წლის არის ეს საბურავები. ჯერჯერობით არაუშავს, მაგრამ როდესაც უკვე დაახლოებით ასე 8 წლის გახდება, უნდა მოხსნათ და გადავაგდოთ უბრალოდ. 4-ვე საბურავი ერთ დროს არის გამოცვლილი, ანუ 4-ვე არის 2017-იანი პროტექტორის ერთნაირია. ხელი უნდა გადაუსვათ აი ასე მთლიანად და ამ ხელის გადასმით რას გავიგებთ? თუ დანამუხრუჭები არის, ანუ უცებ დანამუხრუჭები არის, ისე რომ გაქვავდება საბურავი და გასრიალდება ესე ასფალტზე, აი აქ მოგიხსენებათ მე რაც ემართება, ასეთ ადგილებში ოთხკუთხედი ხდება ის ადგილი, გაპრიალებული და შემდეგ ცემა აქვს პრინციპს, როგორც მას ეძახიან და ასე დახტის ზემოთ ქვემოთ. ამ შემთხვევაში აქ არანაირი ასეთი დაზიანება არ აგვაქვს. ასევე უნდა შევხედოთ ეს ეგრეთ წოდებული კრილოები, ფრთები, ანუ ყველაფერი დამაგრებული არის თუ არა, კარგად და აქ საკმაოდ მყარად არის. პატრონს ესეც აქვს უჟანგავი ზემოდან რკინა გაკეთებული სიმყარისთვის, რომ არ დაიბრიცოს. ასევე რას აქვს კიდე დიდი მნიშვნელობა, ეს ადგილი ეგრეთ წოდებული დაიქსელი, რაც ებმევა ზემოდან, ანუ აქ მისაბმელით, ეს უნდა იყოს კარგ მდგომარეობაში, არ უნდა იყოს რაღაც გაჭედილი და რაღაც, არ უნდა ჭედავდეს. ამას ასე ვერ შევხედავთ დამუხრუჭების დროს, უფრო ვნახავთ, როდესაც ერთი ადამიანი ავტომობილში ჩარჯდება და ამუხრუჭებს, მეორე აქ უყურებს, ეს გაქვავებულიც არ უნდა იყოს და თან მთლიანად ამას არ უნდა ურტყავდეს მთელი ძალით, არამედ ამან ასე როგორც ამორტიზატორის, ასე რომ ვთქვათ, ამის ფუნქცია უნდა შეასრულოს, რომ შემდეგ ჩვენმა უკანა საბურავებმა, უკანა ბორბლებმა დაამუხრუჭონ. ესეც კარგ მდგომარეობაშია, არ არის ძალიან ძველი, შენაცვლელია. ეს მანჟეტი უნდა ნახოთ ყოველთვის, რომ სადღაც რაღაცა გაგლეჯილი არ იყოს ისე და წყალი არ ჩადიოდეს შიგნით. ესეც გამოცვლილია, კარგ მდგომარეობაშია. ხელის მუხრუჭიც, ანუ როდესაც გავაჩერებთ, ესეც მუშაობს. ამ ჩვენ შემთხვევაში ეს ამორტიზატორიც შეცვლილი არის ამ ხელის მუხრუჭის. საყრდენი ბორბალიც ფაქტიურად ახალი არის და ძალიან კარგ მდგომარეობაშია. ანუ ამის შეცვლა არ დამჭირდება. ეხლა გაჩვენებთ რა არის გასაკეთებელი, ასევე შუქები ყველაფერი მუშაობს, მაგრამ აი ნახეთ, შუქები ყველაფერი მუშაობს, მაგრამ აქ აი პირდაპირ მოდის კაბელი ჩადის ამ უკანა განათებაში, ხო? მეორე მხარეს კი დაუზიანდათ სადღაც და უბრალოდ ესე დროებით არის, აი ასე გადაერთებული, რაც მე ძალიან არ მომწონს და სავარაუდოდ ამასაც მთლიანად შევცვლი კაბელს წინიდან ბოლომდე, ალბათ. უკანა მხარემდე მთლიანად შტეკერიდან. ასევე გატეხილი არის აი ასეთი სანომრის შუქი, აქეთა და ალბათ ამასაც ორივეს განვაახლებ, ალბათ კი არა განვაახლებ. თვითონ აი ეს ადგილი, აი ეს ეგრეთ წოდებული შეშტი, ასე რომ ვთქვათ, მეტალის, აი ეს არის დაღუნული, რაც მე ძალიან არ მომწონს და მინდა რომ აი ასეთი მასალა ვიყიდო, უჟანგავი სქელი, დავხრიტო და დავამაგრო ამაზე, რომ შემდეგ ლამაზად დაყენდეს უკვე ნომერი, კოხტა თავის ადგილზე, თავისი განათებებით. დანარჩენი მოყვება ასევე ეს
ორივე ქვემოთ დასადები საბურავის ქვემოთ, რომ არ გაგორდეს. კიდევ რა არის გასაკეთებელი არის აი ეს ჩამკეტი, რომელიც კეტავს აი ამ მთლიან პლატფორმას, რომ ზემოთ არ აიწიოს. აქეთა ხედავთ, თუ როგორ არის დაფიქსირებული, აი მყარად აი ასე აფიქსირებს, მაგრამ მეორე მხარე მე არ მომწონს კი არა, უბრალოდ არ უჭირავს საერთოდ, აი უბრალოდ ეს თამაშობს და მინდა რომ ეს ან გავაკეთო, აქ რომ ეს რეზბა დავატრიალოთ, ან შევუკვეთოთ ახალი, რომ ამან ჩაკეტოს ასე წესიერად, რომ გზაში რაღაც არ მოხდეს ისე რომ ზემოთ აიწიოს. ნუ მოკლედ ამათ როდესაც გავხსნით, აი ამას დავკეტავთ შემდეგ და შეგვიძლია აი ესეთი ამორტიზატორის აი ასე გაკაჩავების მეშვეობით აიწევა ეს ზემოთ, რადგანაც შემდეგ ავტომობილი ავიყვანოთ ზემოთ. არის ისეთებიც მისაბმელები, რომლებსაც ეს არა აქვს და მაშინ გამოსაწევები აქვს იმათ უკან, როგორც აი ევაკუატორზე ვისაც გაქვთ ჩემთან ნანახი, როგორც მე ვწევ ხოლმე, ისე რომ აიყვანოთ ავტომობილი. მოკლედ ამას ახლა ასე დაახლოებით აი ასე ავწიოთ. თვითონ რამა უნდა დაათვალიეროთ, როდესაც ყიდულობთ რაღაც თვალით რომ ეტყობოდეს ისე რაღაც გაღონული არ უნდა იყოს და განადგურებული არ უნდა იყოს. აქ საკმაოდ სუფთად არის ყველაფერი, საკმაოდ ნორმალურად არის ყველაფერი. ტროსებიც ახალი გამოცვლილია, ჩანს რომ ახალია ტროსები, მითხრა რომ მოხრუჭებით დიდი ხანი არა რაც შეცვალეს. მოკლედ, სულ ეს არის მეგობრებო. დაახლოებით აი ასე უნდა შეამოწმოთ მისაბმელი. თითქოს არაფერი არ სჭირდება ამის ყიდვას და ამის ნახვას, მაგრამ არის რაღაცა ნიუანსები, რაზეც მაინც უნდა გაამახვილოთ ყურადღება. შეიძლება არ ღირს მისი ნაწილები ძალიან ძვირი, მაგრამ მაინც თან კიდევ ხორისი თქმაც მინდოდა, ამას აქვს აი ასეთი ამოსაწევები, სადაც შეგვიძლია რემნები გავაკეთოთ, თუ რაღაც სხვა რაღაცას უკეთებთ ტრანსპორტირებას და აი ასე გადავჭიმოთ არა ასე. მაგრამ როგორც წესი აქ უყენდება ხოლმე ამას ზამბარები და ამის შემთხვევაში ამას არა აქვს ზამბარები არსად. და უბრალოდ როდესაც მოძრაობს, აი ასე ხმაურობს, ეს არსად არ გაიქცევა, მაგრამ აი ძალიან ხმაურობს ყველა აი ასეთი, რაც უყენია, ყველა არის ზამბარების გარეშე. მე ვაპირებ, რომ ეს ზამბარები შევიძინო და ვაყენო ამაზე, ან კიდევ საერთოდ მოხსნა ესენი, რადგანაც მე არ მჭირდება და შევინახო. ხოლო თუ ზამბარებს ცალკე ვიყიდი და ვიშოვი და ვაყენებ ამაზე, რომ მთლიანობაში მოძრაობის დროს ამან არ ეხმაუროს. ესეც ასე, გვაქვს ასევე ეგრეთ წოდებული ჯალამბარი თუ ლიბიოტკა, რა ვიცი თქვენ როგორც ეძახით, რომელიც არის ასევე მუშამდგომარეობაში და რა ვიცი, სხვა მეტი არაფერი. ხო, ყველაზე მთავარი რა თქმა უნდა, რა გადავიხადე ამაში, ვისაც გაინტერესებს, ამაში გადავიხადე 2000 ევრო. არის უფრო შეიძლება ცოტათი იაფიანებით, მაგრამ ძალიან განადგურებულ მდგომარეობაში, ხოლო ამის შემთხვევაში კი რა ვიცი, ჩემი აზრით, საკმაოდ ისეთი ნორმალური ფასი არის რა. ასევე შეგიძლიათ ახალი შეიძინოთ, როგორც გითხარით, მე 3.5-დან ზემოთ ასე ღირს. ბრუტო ფასი, ანუ გერმანიისთვის თუ გინდათ შეძენა, ნეტო უფრო ნაკლებად შეგიძლიათ შეიძინოთ. ხოლო ეს კერძოდ ეს მოდელი და ეს მისაბმელი კი ღირდა 2000 ევრო. ასევე ტექდათვალიერება უმთავრდება ახლა მარტში, ტექდათვალიერებასაც გავატარებ, ამ ყველაფერს რაც გაჩვენეთ ამ პრობლემებს მოვაგვარებ და მოკლედ იქნება მთლიანად მუშა მდგომარეობაში კიდევ 2 წლის განმავლობაში, შემდეგ ტექდათვალიერებამდე, შემდეგ კი ვნახოთ რა და როგორ იქნება. მე კი დღეს ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო და მომავალ შეხვედრამდე წარმატებები.